როგორ ვინადიროთ RDR 2-ში იარაღის გარეშე. არხი გამოიწერე ვიდეო და ლაიქი და დავიწყოთ. როგორც კი თქვენ სამიზნეს დაინახავთ, უმალვე ამოიღეთ კოუბოის თოკი, ეგრეთ წოდებული ლასო. ხსოვს ხენით გაეკიდეთ და კისერზე მოაბით ლასო. ამის შემდეგ თქვენი პერსონაჟი ავტომატურად ჩამოვა ცხენიდან. სწრაფად მიდით ცხოველთან, დიდი შერკინებისას შეიძლება პერსონაჟი დაიღალოს, რასაც შეიძლება ცუდი შედეგი მოხდეს. როდესაც ცხოველთან ახლოს მიყვალთ, თანის მეშვეობით შეგიძლიათ განგმიროთ ის. დაითვალისწინეთ, რომ დიდ ცხოველებზე ეს მეთოდი არ მუშაობს. გემრიელად მიირთვით.